სულთმოფენობიდან მეათე საკვირაო სახარების განმარტება. სახელწოდებით ურწმუნოების, უძლურებისა და რწმენის ძლიერების შესახებ. ავტორი განმანათლებელი წმინდა ნიკოლოზ სერბი. ველიმიროვიჩი. სახარება მათესი 72 დასაწყისი. თავი მე-17, მუხლები 14-დან 23-ის ჩათვლით. ჩემი თარგმა. დასაბამიდან, ანუ იმ წამიდან, რაც არსებობს სამყარო და დრო, პლანეტა დედამიწის მოსახლეობას სწამდა, რომ არსებობენ უხილავი სულები და მათი ცალკე სულიერი სამყარო. მაგრამ უმეტესობა მათგან იმაში ცდებოდა, რომ ბოროტ სულებს უფრო ძლიერებად მიიჩნევდნენ, ვიდრე კეთილთ. და თანდათან პირველებს ღმერთებად თვლიდნენ. უჩენებდნენ ტაძრებს, მსხვერპლებს ირავდნენ, ლოცვით ხმობდნენ მათ და ყოველივეში მხოლოდ ისინი ეიმედებოდათ და ამიტომ ამგვარად მოაზროვნეთ, მალე სრულიად დაკარგეს კეთილ სულების რწმენა. განუდგნენ მათ და მხოლოდ ამ ბოროტ სულების, ანუ როგორც თავად უწოდებდნენ, სასტიკი ღმერთების გარემოცვაში და ზეგავლენის ქვეშ აღმოჩნდნენ. ასე რომ ეს სამყარო დაემსგავსა ადამიანების და ბოროტი სულების საასპარეზო არენას. ბოროტი სულები სულ უფრო და უფრო ტანჯავდნენ ადამიანებს და აბრმავებდნენ იმისთვის, რომ კაცობრიობას საკუთარი მეხსიერებიდან სრულიად წაეშალა ერთიან სახიერ ღმერთზე წარმოდგენა და კეთილი სულების ღვთისმიერ ნიჭიერების უსაზღვრო ძლიერების რწმენა. და დღესდღეობითაც სწამს კაცობრიობას სულების არსებობა. და ეს სიმართლეა თავისი არსით. სულიერ სამყაროს უარმყოფელნი იმის მიზეზით უარყოფენ, რომ მხოლოდ საკუთარი ხორციელი თვალებით მზირებიან და ვერ ხედავენ მას. მაგრამ სულიერი რის სულიერი იქნებოდა, თუ მას დაინახავდნენ ხორციელი თვალებით. ყოველ ადამიანს, ვისაც არ დაბრმავებია გონება და ცოდვით გული არ გაქვავებია, შეუძლია მთელი თავისი არსით შეიგრძნოს ყოველ დღეს და ყოველ ჟამს, რომ ამ სამყაროში ადამიანები არა მარტონი არ არიან უტყვი ბუნების გამოკლებით. ქვები, მცენარეები, ცხოველები და ბუნების შემადგენელი სხვა სტიქიები და მოვლენები. არამედ ისინი მუდმივ თანხმედრაში არიან უხილავ სამყაროს გარკვეულ არსებებთან. და არ იქცევიან სწორად ისინი, ვინც აკნინებენ კეთილ სულებს და ბოროტებს კი თაყვანისცემით აღმერთებენ. როცა განკაცდა უფალი ჩვენი იესო ქრისტე, თითქმის მთელ კაცობრიობას იყო დარწმუნებული ბოროტების ძლიერებასა და სიკეთის უძლურებაში. და მართლაც არა წმინდა სულები ისე იყვნენ გაბატონებული სამყაროში, რომ თვით იესო ქრისტეც ამ სოფლის მთავრებად მოიხსენებდა მათ, ხოლო იუდეველი უხუცესებიც ქრისტეს ყველა ღვთაებრივ საქმეებს, დემონებს და მაცალებს მიეწერდნენ. უფალი ჩვენი იესო ქრისტე მოვიდა იმისათვის, რომ შეემუსრა და მოეძირკვა კაცობრიობის ბოროტებისადმი სულმოკლე და მათ სულებში კეთილის და მისი უძლეველობის, ყოვლადძლიერების და მარადიულობის მიმართ რწმენა ჩაეთესა. ძველი და ყოვლად საზოგადო რწმენა. სულებისა ქრისტეს არ გაუნადგურებია, უბრალოდ დაამტკიცა, რომ მან მხოლოდ აჩვენა ერებს სულიერი სამყარო ისეთი, როგორიც სინამდვილეშია და არა დემონების ზეგავლენით, რომ წარმოიდგენდნენ ისინი. ხოლო სახიერი, ყოვლად ბრძენი და ყოვლად ძლიერი ღმერთი გახლავთ სულიერი და ფიზიკური, უხილავი და ხილული სამყაროს მეუფე.
კეთილი სულები არსით მრავალ რიცხოვანი და უთვალავი ანგელოზები არიან და შეუდარებლად ძლიერები არიან ბოროტ სულებზე. ბოროტ სულებს სინამდვილეში არავის მიმართ ზიანის მიყენების უფლება არ აქვთ. თუ არ დაუშვებს ამას ყოველდღე ზენაესი ღმერთი, მაგრამ რიცხობრივად ისინიც უამრავნი არიან. ღადარის ქვეყანაში უფლის მიერ განკურნებულ ერთ შეპყრობილ ადამიანში მთელი ლეგიონი, ანუ რამოდენიმე ათასი ბუდობდა მათგან და ისინი ატყუებდნენ იმ პერიოდში ადამიანებს და მთელ ერებს. ზუსტად ისევე, როგორც დღეს უამრავ ცოდვილს ჩასჩურჩულებენ საკუთარი ყოვლადძლიერების შესახებ. ატყუებენ, რომ ერთადერთი ღმერთები ისინი არიან და რომ მათ გარდა სხვა ღმერთი არ არსებობს და თითქოს კეთილი სულები საერთოდ არ არსებობენ. მაგრამ საკმარისი იყო სადმე უფალი ჩვენი იესო ქრისტეს გამოჩენა, რომ თავზარდაცემულები გარბოდნენ მისგან. რამე თუ მასში ხედავდნენ ყოვლის პრობლემ მსაჯულს, ვისაც შეუძლია მათი არა მარტო მხილება, არამედ ამ სოფლიდან გაძევებაც ჯოჯოხეთის კარესკნელში საბოლოოდ ანთქმით. ისინი ამ სოფელში საღვთო დაშვებით შეიჭურნენ. მძორზე და ლეშზე ბუზების მსგავსად დაეხვდნენ კაცობრიობას და საკუთარ თავი ამ ქვეყნის ბატონ-პატრონად მიაჩნდათ, რომელთაც უკვე დაიბუდეს და ტრაპეზობენ კიდეც სამარადისოდ და მოულოდნელად კი მათ თვალწინ გამოჩნდა კეთილის მატარებელი უფალი ჩვენი იესო ქრისტე. შიშით შეთრწუნებულები ღაღადებდნენ, მოსულ ხარ შენ აქ უდროოდ ჩვენ სატანჯველად. ისე არავის ეშინია სატანჯველების, როგორც სხვათა მტარვალს. ბოროტის სულები კაცობრიობას რამოდენიმე 1000 წლის მანძილზე ტანჯავდნენ და ამით სიამოვნებას ღებულობდნენ. მაგრამ მათი უდიდესი მტანჯველის, ქრისტეს დანახვაზე აქ ანკალდნენ და მზად იყვნენ ადამიანებისგან გამოსულები, თუნდაც ღორებში ან სხვა ნებისმიერ ქმნილებაში შესულიყვნენ. ოღონდაც კი არ გაეძევებინა ამას სოფლიდან. მაგრამ ქრისტე არ ფიქრობდა მათი ამ სოფლიდან სრულად გაძევებას. ეს სოფელი შერეულ ძალთა ნაზავის სამკვიდრებელია. და ის საბრძოლო ველია, სადაც კაცობრიობა კეთილი ნებით და სრული ცნობიერებით უნდა ირჩევდეს. ან ქრისტემ ძლებელს შეუდგეს, ან არაწმინდა და ძლეულ დემონებს. ქრისტე მოვიდა როგორც კაცთმოყვარე, რათა სიკეთის აღმატებულება აჩვენოს ბოროტების ძალაზე და ადამიანებში სიკეთის და მხოლოდ სიკეთის რწმენა განამტკიცოს. და აი დღევანდელი სახარება იმ მრავალრიცხოვან მაგალითებიდან ერთ-ერთს აღგვიწერს. კერძოდ, იმას თუ კაცთმოყვარე უფალმა კიდევ ერთხელ როგორ გვიჩვენა, რომ კეთილი ბოროტზე ძლიერია და თუ როგორ ცდილობდა ის ადამიანებში კეთილი რწმენის გამტკიცებას, სიკეთის ყოვლადძლიერების და მისი გამარჯვების რწმენის გამტკიცებას. და როცა ისინი ხალხს მიუახლოვდნენ, მივიდა მათთან კაცი, მოიყარა მუხლი და თქვა: უფალო, შეიწყალე ძე ჩემი. ის ახალმთვარობისას მძიმედ იტანჯება, რამე თუ ხშირად ხან ცეცხლში და ხანაც წყალში ვარდება. ამ მოვლენას კიდევ ორი მახარებელი აღგვიწერს, მარკოზი და ლუკა. ისინი ყრმის ნეულებას გარკვეულ სტრიქონებითაც ავსებენ დამატებით. დედის ერთაო და უტყვის სულს აყავს შეპყრობილიო. როცა ეს ბოროტი სული შეიპყრობს, მას ხან მიწაზე დასცემს, აყვირებს, ქაფი და დუჟი გადმოსდის და კბილებს აღჭიალებს და შეშდება. ბოროტი სული თავის ისრებს სამი მიმართულებით ისვრის: ადამიანის, ღმრთისა და ღვთის ყველა ქმნილების მიმართულებით. რა შუაშია ახალმთვარობა ადამიანის ნეულებასთან?
თუ ის შეპყრობილობას და სიმუნჯეს იწვევს ერთ ადამიანში, მაშინ ყველაშიც ხომ უნდა იწვევდეს. ბოროტება მთვარეში კი არ არის, არამედ ბოროტ მზაკვარ სულშია, რომელიც იმალება ადამიანში და ატყუებს მას. ადანაშაულებს მთვარეს, რათა ადამიანმა თვით მას არ დასდოს რალი. ამით აგრეთვე მის მიღწევად სურს, იფიქროს ადამიანმა, რომ თითქოს ღვთის ყველა ქმნილება ბოროტებაა. თითქოს და ბოროტება უნებას მოჰქონდეს ადამიანისთვის და ღვთისგან განდგომ და არა ღვთისგან განდგომილ ბოროტ სულებს. ამიტომაც საკუთარ მსხვერპლებს ახალმთვარობისას ესხმის თავს და იფიქრონ ადამიანებმა, აი თურმე რა ყოფილა ბოროტების მიზეზი, მთვარე. და რამდენადაც მთვარე ღვთის ქმნილება, შესაბამისად, ამ ბოროტების წყაროც ღმერთია. ასე ჩააგონებენ და ასე ატყუებენ ადამიანებს ეს მხეცები, უმძვინვარესი და უმზაკვრესიც ერთად აღებულები ყველა მხეცზე. თავისი არსით ღვთის ყველა ქმნილება კარგია და ადამიანისთვის მხოლოდ სასარგებლოა და არა მოვლენად დამღუპელი. და თუ კი რაიმე არსებობს და ადამიანის სხეულს ხელს უშლის რაიმეში და ავიწროვებს მას, ასეთ შემთხვევაში ადამიანის სულს ემსახურება სარგებლისთვის, ამხნევებს და აფხიზლებს მას. შენი არს ცაი და შენი არს ქვეყანა, ის სოფელი ესე, რომელ დააფუძნენ. ამბობს დავითი 91 ფსალმუნის მე-12 მუხლში. რამე თუ ეს ყოველივე ქმნა ხელმა ჩემმა და იქმნა ყოველივე იტყვის უფალი. ამტკიცებს ესაია წინასწარმეტყველი 66 თავის მეორე მუხლში. და რადგან ეს ყოველივე ღვთისგან არის, თუ შეიძლება რომ ის კარგი და კეთილი არ იყოს, წყაროდან მხოლოდ ის შეიძლება მომდინარეობდეს, მხოლოდ რაც მასშია და რაც არ არის მასში, ის ვერ წარმოდინდება. ღმერთში არ არის ბოროტება და მას ამოსუფთავესი და უსპეტაკესი სიკეთის წყაროდან განა შეიძლება რომ ბოროტება მოდიოდეს. ისე საერთოდ ადამიანთა უმრავლესობა ყოველგვარ განსაცდელს ბოროტებად მიიჩნევს იმის მიზეზით, რომ ვერ ხედავს მის ნამდვილ-არს. სინამდვილეში კი განსაცდელები არ არის ბოროტება, არამედ ერთნი არიან ბოროტების ნაყოფი, მეორენი კი წამალიან ბოროტების საკურნებლად. სიგიჟე და პყრობილობა თავის თავში წარმოადგენენ ბოროტების შედეგს, ხოლო თვით ბოროტება გიჟ ან შეპყრობილ ადამიანში მოქმედი ბოროტი სულია. ჭირი და უბედურებანი, რაც ისრაელის მრავალ მეფეს დაემართა, ამავე მეფეთა ჩადენილი წოდების მიზეზი და შედეგი გახდათ, რამე თუ ის საქმეები სიბოროტე იყო უფლის თვალში. ჭირი და უბედურებანი კი, რასაც უფალი მართალთათვის დაუშვებს, გახლავთ არა ბოროტების შედეგი, არამედ წამალი, როგორც თავად მართალთა, ასევე მათი გარემოცვის იმ ნაწილისთვის, რომელიც ხვდებიან, რომ ღვთისმიერი ამგვარი დაშვება მხოლოდ და მხოლოდ სასიკეთოა. ასე რომ განსაცდელები ბოროტის სულების თავდასხმით ან ადამიანური ცოდვების მიზეზით გამოწვეული ბოროტისგან არის მიღებული, მაგრამ ცოდვათაგან სრულიად განსაცმენდად, ბოროტის ტყვეობისგან დასახსნელად და საკუთარ თავთან მისაახლებლად მიღებული განსაცდელები არც ბოროტისგან არის და არც თავად არის ბოროტება, არამედ ღვთისაგან და ადამიანების სასიკეთოდ. კეთილას ჩემ და რამე თუ დამამდავლე მე რაითა ვისწავლე სიმართლენი შენი, ამბობს ფსალმუნის 118 ფსალმუნის 71 მუხლი. ეშმაკი ბოროტება, მისკენ სავალი გზა ცოდვა. ეშმაკის გარეშე არც ცოდვა არსებობს და არც არანაირი ბოროტება, ასე რომ ამ ყრმის ტანჯვასა და განსაცდელებში დამნაშავე იყო არა მთვარე, არამედ თვით ბოროტი სული. თუ კი თავისი
კაცთ მოყარეობით უშუალოდ თავადაც და საკუთარი ანგელოზების დახმარებით არ შეაკავებდა ღმერთი ბოროტ სულებს, მაშინ ისინი სულ უმოკლეს პერიოდში ისე გაანადგურებდნენ კაცობრიობის ხორციელად და სულიერად, როგორც კალია დათესილ ყანას და ჯეჯილს. და მე მივიყვანე შენს მოწაფეებთან, მათ კი ვერ შესძლეს მისი განკურნება, ასე ეტყვის იესოს ნეულის მამა. ხსენებულ მოწაფეებთან ერთად არ იყვნენ სამნი: პეტრე, იაკობი და იოანე. ესენი თაბორის მთაზე იყვნენ უფალთან ერთად მისი ფერისცვალების ჟამს და მასთანვე ერთად ისინი მთიდან ჩამოვიდნენ. მოვიდნენ იმ ადგილას, სადაც მრავალი ხალხი შეკრებილიყო, სხვა მოციქულებთან და სნეულთან ერთად. რომ ვერ იპოვა ქრისტე, დამწუხრებულმა მამამ საკუთარი ძე მის მოწაფეებს მიუყვანა, მაგრამ მათ ვერ შეძლეს მისი დახმარება. ჯერ ერთი საკუთარი და მეორედაც თვით სნეულის მამის მცირედ მორწმუნეობის. მესამედ კი იქ მყოფი მწიგნობრების სრული ურწმუნოების გამო, რამე თუ ასეც არის ნათქვამი, რომ მწიგნობრები ეკამათებოდნენ მოწაფეებს. და რომ ამის რწმენა სუსტია, ქრისტესთან მისი საუბარი ამტკიცებს. ის არ ამბობს მტკიცეთ მორწმუნე კეთროვანივით, უფალო, უკეთუქ სურის შეგიძლია ჩემი გაწმენდაო, და არ საუბრობს სინაგოგის მთავარ იაიროსის მსგავსად, რომ როცა ქრისტეს ასულის გასაცოცხლებას ეძახის, მოვედ დაადე მას ხელი შენი და ის იცოცხლებსო. და მეტიც, არც კაპერნაუმ ელიასის თავივით ამბობს, ვისი მსახურით ცუდად იყო, ხოლო სიტყვა თქვი და განიკურნებაო მონაჩემი. ყოველივე ძალიან ძლიერი რწმენის მოწმობაა, მაგრამ ყველაზე ძლიერი რწმენის ადამიანი არც კი ამბობს საერთოდ რამეს, არამედ უბრალოდ მიდის ქრისტესთან და მისი სამოსლის კიდეს ეხება, რაც გააკეთა სისხლდინარე ქალმა და სხვა მრავალმა. ასე არ იქცევა და არ ამბობს მამა, მაგრამ ის მიმართავს ქრისტეს შემდეგი სიტყვებით: თუ რამე შეგიძლია, შეგვიბრალე და შეგვეწიერჩვე. თუ რამ შეგიძლიაო, საბრალო. ესე იგი, როგორც ჩანს, მცირე სმენია ქრისტეს ძალაზე, რადგანაც ეუბნება ყოველ ძლიერს და ყოვლის შემძლეს. მის სუსტ რწმენას კიდევ უფრო ასუსტებს მოციქულთა უძლურება, რომელთაც ვერ შეძლეს მისი დახმარება და ასევე ყველაზე მეტად მწიგნობრების ბოროტმა ცილის წამებამ ქრისტესა და მოწაფეებზე თუ რამ შეგიძლიაო. აქ რწმენის მხოლოდ ფერმკრთალი ის სხივი კრთება, რომელიც ესესაა უნდა სრულიად ჩაქრეს. იესომ კი პასუხა თქვა: ჰოი მოდგმა ესე ურწმუნო და მრუში, ვიდრე მდის გითმინოთ, ვიდრე მდის ვიყო თქვენთან. ამ საყვედურს უფალი ისრაელში გარყვნილი და ურწმუნოების და საერთოდ იქ მის წინაშე მდგომთა სნეულის მამის მოწაფეების და განსაკუთრებით მწიგნობრების მიმართ ამბობს: ჰოი მოდგმა ურწმუნო, სხვა სიტყვებით, ბოროტს, ანუ ეშმაკს და მორჩილებული მოდგმა. მოდგმა, რომელსაც სწამს ბოროტების ძლიერება და ემონება მას. მოდგმა, რომელიც ეწინააღმდეგება სიკეთეს, ანუ ღმერთს, რომელსაც ნაკლებად ან საერთოდ არ სწამს სიკეთის, აღდგება მის წინააღმდეგ და გაურბის მას. და რაღაცომ ამატებს სიტყვას გარყვნილი, იმის საჩვენებლად, თუ საიდან წარმოდგება ურწმუნოება, გარყვნილებისგან, ან კიდევ უფრო სწორად ცოდვისაგან. ურწმუნოება არის შედეგი, გარყვნილება მიზეზი. ურწმუნოება ეშმაკთან მეგობრობა, ცოდვა კი, ანუ გარყვნილება ასეთ მეგობრობამდე მიმავალი გზა. გარყვნილება ღვთისგან განდგომა, ხოლო ურწმუნოება სიბნელე, სიმხდალე და ძრწოლა, რაშიც ვარდება ღვთისგან განდგომილი ადამიანი. მაგრამ იხილეთ, როგორი ყურადღებით და სიფრთხილით იქცევა ყოველ სიტყვაში ქრისტე,
ის პირადად და სახელობით კი არ ამხელს, არამედ ზოგადად საუბრობს. მას სურს არა განკითხვა, არამედ მათი გამოღვიძება. მას სურს არა შეურაცხყოფა და დამცირება ცალკეულ ადამიანების, არამედ მათი ცნობიერებაში შეყვანა და დახმარება, რომ კვლავ აღდგნენ და აღემართონ. არადა ახლა ჩვენი დროისთვის და ჩვენი თაობისთვის, მრავლის მეტყველების და შეურაცხყოფის მიყენების მოყვარულთათვის რა დიდია ამ გაკვეთილის მნიშვნელობა? ახლანდელი ადამიანები მხოლოდ რომ ალაგმავდნენ და მოთოკავდნენ საკუთარ ენას და შეწყვეტდნენ სიტყვით ერთმანეთის პირადად შეურაცხყოფას, ყოველგვარი ბოროტების ნახევარი აღიკვეთებოდა და ბოროტ სულთა ნახევარი განიდევნებოდა ადამიანებისგან. მოისმინეთ, საკუთარი მოძღვრის გაკვეთილების კარგად შემთვისებელი დიდი იაკობ მოციქული როგორი სიბრძნით ამბობს. ჩვენ ყველანი მრავლად ვცოდავთ. ვინც სიტყვით არ შეცოდავს, ის ადამიანი სრულყოფილია და შეუძლია ალაგმოს მთელი სხეულის. აი ჩვენ აღვირსვდებთ ცხენებს იმისთვის, რომ დავიმორჩილოთ და მთელ სხეულს მისით მიმორჩილებთ. იხილეთ იაკობ მოციქულის მესამე ეპისტოლის, უკაცრავად მისი ეპისტოლის მესამე თავის მეორე-მეოთხე მუხლები. რას ნიშნავს ქრისტეს სიტყვები ვიდრემდის ვიქნები თქვენთან და ვიდრემდის გითმინო თქვენ? წარმოიდგინეთ კეთილშობილი და განათლებული ადამიანი, რომელიც იძულებულია ველურებში იცხოვროს. ან და დიდებული მეფე, რომელიც ჩამოვიდა ტახტიდან და ბოშათა ბანაკში დასახლდა. არა მარტო მათ ცხოვრებაზე დასაკვირვებლად, მათთან ამ მომთაბარეობისთვის, არამედ რათა ასწავლოს სულგძელებით და კეთილშობილური ანუ მეფური აზროვნებით აზროვნებდნენ. ნუ თუ ყოველი მოკვდავი მეფე 3 დღის შემდეგ არ წამოიძახებდა ვიდრემდის ვიქნები თქვენთანო. ნუ თუ ის 3 დღე საკმარისი არ იქნებოდა მისთვის მათი ველურობის, სიბრყვის, არაწმინდების და სიმყრალისადანა. აქ კი უფალმა ჩვენმა იესო ქრისტემ, მეფემ, ეს სიტყვები მხოლოდ 33 წლოვანი ცხოვრების შემდეგ აღმოთქვა ხალხში. ვინც მისი კეთილშობილებისგან იმაზე მეტად შორს იყვნენ, ვიდრე ყველაზე ველური ადამიანი, ყველაზე კულტურული და კეთილშობილი ადამიანისაგან და ვიდრე ყველაზე უკანასკნელი მაწანწალები უდიდეს მიწიერ მეფეთაგან. თუმცა დროს ის ანგარიშობდა დღეებით და წლობით კი არა, არამედ იმ საქმეებით და სასწაულებით, რომელთაც აღასრულებდა მრავალათასი მოწმისთან დასწრებით და აგრეთვე იმ სწავლებებითაც, რომელთაც აფრქვევდა და თესავდა მრავალი ათასი კაცის სულში და ყველა ამ საქმეთა და სასწაულთა მოძღვრებათა და მოვლენათა შემდეგ, რომელთაც შეეძლო 1000 წლის განმავლობაში დაეპურებინა და მარილით დაემარილებინა კაცობრიობის ათასობით თაობები. ის მოულოდნელად ხედავს, რომ მის მოწაფეებს თვარეულის განკურნება და მისგან ერთი ბოროტი სულის განდევნაც კი არ შეუძლია. თუმცა ის სიტყვითაც და მაგალითითაც კი ასწავლიდა მათ ლეგიონების განდევნას. და კიდევ იმას ისმენს, თუ მცირედ მორწმუნე ცოდვილი როგორ ეუბნება მას, თუ კი რაიმე შეგიძლია შეგვიბრალე და შეგვეწიეო ჩვენ. ამგვარად იქ მყოფ ყველა დამსწრეს მცირედ მორწმუნეობისთვის საყვედურის შემდეგ. მან ბრძანა სნეულის მასთან მიყვანა. მომგვარეთ მე იგი აქ და შერისხა იესომ დემონს და ისიც გამოვიდა ყმაწვილისაგან და განიკურნა ისიც მაშინ. ასე მოგვითხრობს მათე მახარებელი. სხვა ორი მახარებელი ამ ყმაწვილის განკურნების კიდევ ზოგიერთ წვრილმანებს გვატყობინებს, უმთავრესად 3 დეტალს. ჯერ ერთი ქრისტე გამოგითხავს მამამის სნეულების ხნოვანებას. მეორედ ის ხაზს უსვავს რწმენას, როგორც კურნების უმთავრეს პირობას და მესამედ კი, როცა შეპყრობილს მოიყვანენ ქრისტესთან და დემონი მას იხილავს, შიშით შეძრწუნებული გამოვიდა მისგან და ილტვოდა. დიდი ხანია ასე ყავს შვილი?
სნეულის მამას ეკითხება უფალი. ამის შესახებ ეკითხება იქ მყოფი ხალხის და არა საკუთარი თავისთვის. ყველაფრის მცოდნემ და მხილველმა იცოდა, რომ ყმაწვილის სელი ძველია. მამამ უპასუხა, ბავშვობიდან. დაეისმინოს ყველამ და იცოდნენ, რა საშინელ წამებას გამოატარებენ ადამიანებს არაწმინდა სულები და რა ძლიერია საღვთო შრომდგომილობა, რომელიც გარეშეც ბოროტი უკვე დიდი ხნის წინ საბოლოოდ გაანადგურებდა ყმაწვილის სხეულსაც და სულსაც და ბოლოს როგორი ხელმწიფება გააჩნია ამ საშინელ ძალებზე ღმრთის ძეს. შეგვიბრალეო ჩვენ მიმართავს ქრისტეს ბიჭის მამა. ჩვენ ეუბნება ასე და არა მხოლოდ ყრმა. რამე თუ შვილის ტანჯვა მამისაც და მთელი სახლეულის მისი ჯიშჯილაგის ტანჯვაც არის. თუ კი განიკურნებოდა მისი ძე, მრავალი ადამიანის სულიდან ლოდივით სიმძიმე მოიხსნებოდა. იესომ უთხრა მას, თუ ოდნავ მაინც შეგიძლია რომ ირწმუნო, ყოველივე შესაძლებელი არის მორწმუნისთვის. ღვთაებრივი სამარადისო განგებულებით უფალსა ჩვენსა იესო ქრისტეს აქაც მაშინვე სურს, რაც შეიძლება მეტი სიკეთის ხმა. დაუბრუნოს ყრმას ჯანმრთელობა, მაგრამ თუ კი მის მამას რწმენაშიც განამტკიცებს, რატომ დაიკლოს ეს კეთილი საქმეც? და თან, თუ კი საკუთარ ძლიერებას ისეთ ცხადად აჩვენებს ერს, რომ მათაც ირწმუნონ მის, ან ეს მესამე სიკეთეცრისთვის უგულებელყოს? და თუ კი ბოროტის სულების ზეგავლენით ძოდვის და ბოროტების თაყვანისცემის მიზეზით გაჩენილ ურწმუნოებას და ერის ამ გარყვნილებას ამხილებს, ან ეს მეოთხე სიკეთე რაღაცომ არ დაურთოს? და მეხუთე და მეექვსე და მეშვიდე და საერთოდ ყველა ის კეთილი საქმენიც, რომელთაც ერთი მეორეზე აიყოლიებს ხოლმე ერთი კეთილი საქმე? რამე თუ ეს უკანასკნელი მარტო არასოდეს რჩება, მაგრამ იხილეთ კიდევ ერთხელ, თუ როგორი სიბრძნით შეაზავებს უფალის სიმკაცრეს და თანაგრძნობას ერთმანეთთან. მოჭრით ამხილებდა ურწმუნოებას და საზოგადოდ საუბრობდა და ამით კი ყველაში აღვიძებდა რწმენას, ისე რომ პირადად კი არ ამცირებდა ვინმეს, ახლა კი პირადად თხოვნელს მიმართავს. ის მასთან მკაცრად კი არ საუბრობს, არამედ მზრუნველობით და თანაგრძნობით, თუ კი ოდნავი რწმენას გააქვსო. ქრისტეს ასეთმა ზრუნვამ და თანაგრძნობამ კი მოსალოდნელი ნაყოფიც გამოიღო. ყრმის მამა ატირდა და შეზახა ცრემლ მორეულმა, წამს უფალო, შეეწია ჩემს ურწმუნოებას. ისე ვერაფერი დაადნობდა ურწმუნოების ყინულს, როგორც ცრემლები. იმ ჟამს, როცა ეს კაცი უფლის წინაშე ატირდა, შეინანა საკუთარი ურწმუნოება და ღვთისთანამყოფობით რწმენამ გაიღვიძა, მასში უკვე მიზანსწრაფულად ისეთი სიჩქარით, ნაკადულის ჩანჩქერი რომ ეშვებოდეს წყალუხობაში და მაშინ უკვე წარმოთქვა სიტყვები, რომელიც დღემდე ხმამაღალ სწავლებად ქუხს ყველა თაობისთვის. წამს უფალო, შეეწია ჩემს ურწმუნოებას. ეს სიტყვები გვიჩვენებს, რომ ღვთისშეწევნის გარეშე ადამიანს არ ძალუძს რწმენის მოპოვებას საკუთარი ძალებით, ის მხოლოდ ბოროტის და კეთილის რწმენას, ანუ მცირედ მორწმუნეობას ნამდვილად შეიძენს. აქ იგულისხმება აგრეთვე ეჭვიც, თუნ ბოროტისას და თუნ კეთილისას, მაგრამ მცირედ მორწმუნეობიდან ჭეშმარიტ რწმენამდე მისასვლელი გზა ძალზე გრძელია და ამ გზის გავლა ადამიანს არ ძალუძს, თუ კი მას ღვთის მარჯვენა არ შეეწევა. შემეწიე მე ღმერთო, რომ წამდეს შენი. შემეწიე მე, რომ ბოროტისა არ ამწამდეს. შემეწიე მე, რათა სრულიად გამდგე ბოროტებისგან და მხოლოდ შენ მოგეთმასნო. აი რას ნიშნავს სიტყვები.
შეეწიე ურწმუნოებასა ჩემსა. და როცა ყრმა ჯერ კიდევ არ მისულიყო მასთან, დემონმა დასცა და უწყომას სცემა. ეს უკანასკნელი დაუშვა ღმერთმა, რათა დაინახოს ხალხმა იმის საშინელება და კოშმარი თუ რის იქნა შეუძლება როცულს ადამიანისთვის და რათა დარწმუნდეს იმაში, რომ თუნდაც მსოფლიოში საუკეთესო ექიმსაც კი არ ძალოს თავისი ადამიანური ძალებით ამ საშინელებისგან ღვთის გარეშე გამოხსნა. დამგვარად იხილავენ რა დემონურ ძალას და შეიგრძნობენ საკუთარ უსუსურებას და სრულ უუნარობას და შეიცნონ უფალი ჩვენი იესო ქრისტეს ღვთაებრივი ძლიერების დიდებულება. მარკოს მახარებელს კი უფლის მიერ არაწმინდა სულის მისამართით ნათქვამის სიტყვაც კი მოყავს ჯერ. მუნჯო და ყრუსულო, გიბრძანებ რათა გამოხვიდე მისგან და ამიერიდან აღარ შეხვიდე იქ. მე გიბრძანებ შენ, ამბობს უფალი. მე გიბრძანებ შენ, ამბობს უფალი. ის არის ძალის და ხელისუფლების წყარო. ყოველივე რაიც აქვს მამას, ჩემიც არის, თქვა ჩვენმა უფალმა იესო ქრისტემ სხვა შემთხვევაში და დღემდეც გვიმტკიცებს ამას საქმეებით. მე ჩემი თავით გეუბნები, ჩემი ხელმწიფებით გიბრძანებ, ჩემი ძალით ვეგდევნი შენ და ეს შეიცნოს ხალხმა, რომ ის არ არის ერთი წინასწარმეტყველთაგანი, რომელიც საღვთო შეწევნით აღასრულებს თავის საქმეებს, არამედ წინასწარმეტყველთაგან უწყებული და მათთვის მოსალოდნელი ძე ღვთისა. აქ მნიშვნელოვანი და საყურადღებოა ქრისტეს მიერ დემონისადმი გაცემული ბრძანების მეორე ნაწილიც და ამიერიდან აღარ შეხვიდე მასში. უფალი მას არა მარტო გამოსვლას, არამედ იქ დიდხანს ტანჯული ყმაწვილის სულში ამიერიდან დაბრუნებასაც უგრძალავს. ეს კი ნიშნავს, რომ ადამიანი განწმენდის შემდეგაც შეიძლება კვლავ არაწმინდებით დაბინძურდეს. კაცისგან ერთხელ დევნილი არაწმინდა სული შეიძლება კვლავ მასში დაბრუნდეს. ეს კი ხდება, როცა მონანული და ღვთისგან შეწყალებული ცოდვილი კვლავ ძველ ცოდვებს უბრუნდება და იმაშინ დემონიც საკუთარ ძველ სახში ბრუნდება. ამიტომაც უფალი არა მარტო ყრმიდან გამოსვლას, არამედ ამიერიდან იქ მიბრუნებასაც უკრძალავს. ჯერ ერთი, რათა საღვთო ნიჭები მისი ყრმისთვის იყოს სრული და სრულყოფილი. მეორედ კი, რათა აქედან გაკვეთილს ვიღებდეთ და ვითარცა ძაღლი ნათხევარს ღვთისგან შეწყალებულნი, აღარ ვუბრუნდებოდეთ ძველ ცოდვას და კვლავ სულის წარმწყმედელ საფრთხეს არ ვექვემდებარებოდეთ. ოდეს დემონს, ბოროტს, კარს გაუღებთ და ხელმწიფებით შემოსვლის საშუალებას მივცემთ. ლუკა მახარებლის მიხედვით ქრისტეს ამ ყოვლადიდებული სასწაულის შემდეგ ყველას უყვირდა საღვთო დიდებულება. ნეტავი მუდმივად და წარუშლელად რჩებოდეს ეს განკვირვება ადამიანთა სულებში და წყლის ბუშტუკებივით არ ქრებოდეს, მაგრამ ღმერთი არ თესავსამაოდ. თუ კი იკარგება გზის პირას, ქვიანზე ან ეკლებში დავარდნილი თესლი, სამაგიეროდ არ წარწყდება და ასმაგ ნაყოფს გამოიღებს კეთილნიადაგზე დავარდნილი თესლი. და როცა მოწაფენი ქრისტესთან მარტო დარჩნენ, კითხეს მას: ჩვენ რატომ ვერ შევძელით? იესომ კი მიუღო მათ: თქვენი ურწმუნოებისთვის. რამე თუ ჭეშმარიტად გეტყვით თქვენ, დოგვის მარცვლის ოდენ რწმენაც რომ გქონდეთ და ეტყოდეთ ამ თას, გადადი აქედან იქით, ისიც გადავიდოდა და არაფერი იქნებოდა თქვენთვის შეუძლებელი. ამგვარად უძლურების მიზეზი გახლავთ ურწმუნოება. და რაც უფრო მეტია რწმენა, მით უფრო მეტია ძლიერებაც. რაც უფრო ნაკლებია რწმენა, მით ნაკლებია ძლიერებაც. ამ ამბებზე ადრე უფალმა საკუთარ მოწაფეებს ხელმწიფება მისცა არაწმინდა ძალებზე, რათა განდევნონ ისინი და განკურნონ ყოველგვარი უძლურება და სნეულება და ისინიც ამ ხელმწიფებას გარკვეულ დროის განმავლობაში სასარგებლოდ იყენებდნენ. მაგრამ მათი სარწმუნოების დასუსტებით, ამ სოფლიური შიშებით თუ მზვაობარი სიამაყის მიზეზით მცირდებოდა ეს ძალაც.
ადამიანსაც მიეცა ხელმწიფება ღვთის ყველა ქმნილებაზე, მაგრამ დაკარგა და წარწყმიდა საკუთარი ურჩევით, სიხარბით და ამპარტავნებით. და მოციქულებმაც, რომელიღაც საკუთარ შეცოდებათა მიზეზებით დაკარგეს მათთვის მინიჭებული ძალისა და ხელმწიფებაც, მაგრამ დაკარგულ ძლიერებას მხოლოდ რწმენა და ისევ რწმენა აღადგენს. ამიტომ ამ მოცემულ შემთხვევაში უფალი განსაკუთრებით უსვავს ხას რწმენის ძალას. რწმენას მთების გადაადგილება შეუძლია. რწმენისთვის არ არსებობს რაიმე შეუძლებელი. დოგვის მარცვალი უმცირესია, მაგრამ მას საჭმლით სავსე ჭურჭლისთვის გემოს შეცვლა შეუძლია. რამე თუ როგორც დოგვის მარცვალი სიდიდით უმცირესია, ძლიერი ქმედება შეუძლია და მცირე სივრცეში დათესილი უხვადად ძლიერად იტოტება და როცა გაიზრდება, ფრინველების საბუდარიც ხდება. ასევე მცირეოდენ რწმენას სულში სასწაულების მოხდენა შეუძლია. ასე რომ შენი ქონია შენის მხრივ, კონდეს ეს მცირე რწმენა იმის, რომ ყველა კაცობრიվ ძალაზე აღმატებულ რწმენას მიიღებ მისგან. გვეუბნება წმინდა კირილე იერუსალიმელი. დოგვის მარცვლის ოდენა რწმენაც რომ კონდეთ, მთები თქვენგან უკან დაიხევენ და ადგილიდან ადგილზე გადავლენ. მაშინ თავად უფალი რატომ არ გადასწევდა მთებს? იმიტომ რომ ამის აუცილებლობა არ ყოფილა. ის მხოლოდ იმ სასწაულებს აღასრულებდა, რომლებიც კაცთა ხსნისთვის საჭირო და სასარგებლო იყვნენ, მაგრამ თუ მთების გადაადგილება იმაზე დიდი სასწაულია, ვიდრე რომ წყალი ღვინოდ გადააქციო, ყურები განამრავლო, კაცთაგან ბოროტსულებს დევნიდე, ყოველგვარ სნეულებებს კურნევდე, წყალზე დადიოდე, სიტყვითან გაფიქრებით ზღვის ქარებს და ქარიშხლებს აცხრობდე? რა თქმა უნდა, რომ ქრისტეს მიმდევრები მითითებულ მიზნისთვის და უდიდეს რწმენით მთებსაც გადასწევდნენ, მაგრამ თუ მთა იმაზე მაღალი ან კლდის კალთა იმაზე მძიმე ტვირთი, უფრო მძიმე კაცობრივ სულთან შედარებით, ვიდრე სოფლის საზრუნავები, საკრველები და ბორკილებია? ვინც ამათი მთების დაძვრა და ზღვაში შთაგდება შეძლო, ჭეშმარიტად რომ ყველაზე დიდი და მძიმე მთა დაუძრავს ადგილიდან. ეს მოდგმა მხოლოდ ლოცვით და მარხვით განიდევნება, საუბარია არაწმინდა სულებზე. თავისი არსით ლოცვა და მარხვა რწმენის ის ორი სვეტია და ის ორი ცოცხალი ცეცხლი, რომელიც წვავს და ანადგურებს ბოროტსულებს. მარხვით დაუკვდება და ანადგურდება ყველა ხორციელი ბნებები, განსაკუთრებით კი სიძვის. ლოცვით კი წყნარდება და ანადგურდება სულის, გულისა და გონების ბნებები, ბოროტის ზრახვები და საქმეები, შურის მაძიებლობა, სიძულვილი, გაბოროტება, ამპარტავნება, დიდების მოყვარება და სხვა. მარხვით განიწმინდება ხორციელი და სულიერი ჭურჭელი არაწმინდა კომპონენტებისგან, სოფლიურ ვნებათა და გულისხმათაგან. ლოცვით კი ამ განწმენდილ ჭურჭელში გარდამოდის სული წმინდის მადლი. ხოლო რწმენის სისრულე ადამიანში საღვთო სულის მკვიდრობაში მდგომარეობს. დასაბამიდანვე ხაზს უსვამდა მართლმადიდებელი ეკლესია მარხვის მნიშვნელობას. ყველა ხორციელ ვნებათაგან გამოცდილ და განწმენდი წამლის და ბოროტსულთაგან განმათავისუფლებელ მრისხანეიარაღად განხილვის ასპექტში. მარხვის არ მცნობელი და მისი მნიშვნელობის დამამცირებელი ადამიანი სინამდვილეში ამცირებს და არ აღიარებს მის იმ უმთავრეს და ნათელ წესს, რომელიც უფალმა ჩვენმა იესო ქრისტემ კაცთა ცხოვრების სისტემაში ჩართო. მარხვა აძლიერებს და განავრცობს ლოცვას. ლოცვა და მარხვა განამტკიცებენ რწმენას. რწმენა კი მთებს დასძრავს, დემონებს განასხავს და ყოველივე შეუძლებელს ხდის შესაძლებელს. დღევანდელ სახარებისეულ საკითხავში ქრისტეს უკანასკნელი სიტყვები თითქოს და არაფერ კავშირში აღწერილი მოვლენასთან. არაწმინდა სულით პყრობილი ყმაწვილის სასწაულებრივი კურნების შემდეგ, როცა ხალხი ღვთისდიდებულები დარჩა განსვიფრებული, მოულოდნელად უფალი თავის მოწაფეებთან იწყებს საკუთარი ვნების შესახებ საუბარს. ძე კაცისა გადაეცემა კაცთა ხელებში და მოკლავენ მას და მესამე დღეს
აღდგება. უფალი ამ ისევ როგორც სხვა ზოგიერთი სასწაულის ასრულების შემდეგ საკუთარ მოწაფეებს ნების შესახებ ესაუბრება, რათა შემდგომში, როცა ის მოიწევა, არ შეძრწუნდნენ მათი გულები. ის მათ თავის დიდებულ საქმეთა შემდგომ ესაუბრება, რათა ამ აღტაცების მომგვრელ საქმეთა პირდაპირ საწინააღმდეგო საქმის შემდეგ, წინასწარმეტყველების თანახმად, რაც შეიძლება უკეთესად ჩაიბეჭდოს მოწაფეთა მეხსიერებაში, მაგრამ ის როგორც მოციქულთა, ასევე ჩვენ სასწავლებლად საუბრობს ამის შესახებ, რათა ხალხისგან არც ჩვენ არ ველოდოთ ჯილდოს და საზღაურს, რაც არ უნდა დიდებულ საქმეებს ვიქმოდეთ, არამედ გავემზადოთ მძიმე და ძლიერი დარტყმებისთვის თვით იმათ და შეიძლება ყველაზე მეტადაც მხრიდან დამცირებებისთვის, ვისაც ყველაზე მეტად სარგებელ ვეყავით. თუმცა უფალი წინასწარმეტყველებს არა მხოლოდ ნებას და სიკვდილს, არამედ აღდგომასაც. ესე იგი ბოლოს და ბოლოს იქნება აღდგომა, ძლევა და საუკუნო დიდება. ერთის მხრივ დაუჯერებელ წინასწარმეტყველებს უფალი მოწაფეებთან, რათა მათში განაღვიძოს მოსალოდნელის რწმენა, რათა განსწავლოს ისინი საკუთარი სიტყვების რწმენაშიც. ამ წუთის სოფელში მდოგვის მარცვლის ოდენა და ნაკლები რწმენის მქონე თითოეული ადამიანი ყოველგვარ ნებას იმის მზადყოფნით გადაიტანს, რომ ბოლოს და ბოლოს დადგება აღდგომა. ყოველგვარი ამ სოფლიური დიდება კი და კაცთაგან პატივი ამავებად ჩავთვალოთ და ყოველგვარი ტრიუმფის შემდეგ მზად უნდა ვიყოთ ვნებისთვის. სიმშვიდითა და მორჩილებით უნდა მივიღოთ ზეციური მამისაგან ყოველი გზავნილი. არასოდეს უსვამდეთ ხაზს სოფლის, ქალაქის და საერთოდ ხალხის სამშობლოს წინაშე დამსახურებებს და არც უნდა ვდრტვინავდეთ მწუხარების და განსასწრების ჟამსრამე თუ კი ჩვენი მეშვეობით რაიმე კეთილი და სასარგებლო გაკეთდა, ეს მხოლოდ საღვთო შეწევნით ხდებოდა. უფრო ზუსტად რომ ვთქვათ, ყოველგვარი კეთილი საქმე ჩვენით ღმერთმა აღასრულა, ამიტომაც სიმართლეს იქმს ის, როცა ამ სოფლიური დიდების შემდეგ განსაცდელებს გვიგზავნის. დამცირებას ქებადიდების შემდეგ, სიგლახაკეს სიმდიდრის შემდეგ, სიძულვილს პატივისცემის შემდეგ, სნეულებას ჯანმრთელობის შემდეგ, სიმარტოვეს და მიტოვებულობის შეგრძნებას მეგობართა სიმრავლის შემდეგ. იცის ღმერთმა თუ რატომ მოგვივლენს. მალე იცის, რომ ეს ყოველივე ჩვენ და სასიკეთოა, ჯერ ერთი რათა ვისწავლოთ საუკუნო და წარუვალ საფასეთ ამოძიება, ნაცვლად იმისა, რომ ვსტუმდეთ ამ სოფლის ცრუ და წარმავალი ბრწყინვალები და მეორედ კი, რათა საკუთარი საქმეებისთვის არ მივიღოთ სრული საზღაური სოფლის და ხალხისგან, რამე თუ მაშინ აღარ გვექნება აღარაფრის მოლოდინი და არც მივიღებთ მათ ერთი სიტყვით, რათა ცათა სასუფევლის ბჭეებთან არ გვესმას. წარვედით ჩემგან შორს, თქვენ უკვე მიიღეთ საზღაური და რათა არ დაგვემართოს ჩვენ ეს და რათა არ წავწყდეთ სამარადისოთ ამ სოფლის გარდაუვალ წარმავალობასთან ერთად. იმ ხალხისგან მიღებული ქებადიდების შედეგად უფალი ჩვენი იესო ქრისტე იმასაც გვასწავლის, რომ ჩვენ ამ სოფლიური უდიდესი პატივის და ქების მიღების შემდეგ მზად უნდა ვიყოთ ჯვრის მისაღებად. უფალსა ჩვენსა კი შველის საუკუნო დიდება და ქება თანამამი და სულიწმინდი თურთ, სამებასა ერთ არსებასა და განუყოფელსა ყოვლადვე არც და მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. მიწყალე მე ღმერთო, დიდითა წყალობითა შენით და მრავლითა მოწყალებითა შენით ახოცა ურჩულოება ჩემი. უფრო ის გამბალე მე ურჩულოებისა ჩემისაგან და ცოდვათა ჩემთაგან გამწმინდე მე, რამე თუ ურჩულოება ჩემი მეუნწყე და ცოდვა ჩემი წინაშე ჩემს არს მარადის. შენ მხოლოსა შეგცოდე და ბოროტი შენს წინაშე ყავ, რათა განმართლე სიტყვათაგან შენთა და სლოვშასა შენს, რამე თუ ესე რა ურჩულოებათა შინა მიუდგა და ცოდვათა შინა მშვამე დედამალ ჩემი.
რამე თუ ესერა ჭეშმარიტება შეიყვარ, უჩინონი და დაფარული სიბრძნისა შენისანი გამომიცხადენმე. მას ხურო მეუნსუპითა და გამწმუნდნე, განბანომე და უფროს თოვლისა გამსპეტაკნე. მას მინომე გალობა და სიხარული, დაიხარებდნენ ძვალნი დამდაბლებული. გარე მიაქციე პირი შენი მწოდვათა ჩემთადა და ყოველი უჟულობანი ჩემი ახოცა. გული წმინდა იდაბადე ჩემთან აღმერთო და სული წრფელი განმიახლება ამ საჩემს. ნუ განმაგდებნე პირისა შენისა და სულსაც მინესა შესანი მიმეხებ ჩემგან. მომეცნე სიხარული მაცხოვარების შენის და სულით მთავრობისა და მომტკიცე. ვასწავლე უჟულოთა გზანი შენი და უღმრთონი შენ და მოიქცე. მიხსენ მე სისხლთა განღმერთო, მერთო ცხოვრებისა ჩემისაო. დაიხარებდეს ენაი ჩემი სიმართლესა შენს. უფალობა გენი ჩემნი აღახვე და პირი ჩემი მთხრობდეს ქებულებასა შენს. რამით უკვე თუმცა გენება მსხვერპლი შემსამეწირა, არაბით საკვირთხი არ აგთნდეს. მსხვერპლი ღვთისა არ სული შემოსრული, გული შემოსრული და დამდაბლებული ღმერთმანერა შეურაცხყვეს. კეთილი უყა უფალონებითა შენი და სიონსა, დაღეშენი უმსხუდენი იერუსალიმისანი. მაშინ აგთნდეს მსხვერპლის სიმართლისა, შესაწირავი და ყოვლა დასაწველი. მაშინ შეიწირინ საკურთხეველს შენსაზე და ზვარაკ. მიწყალენ ჩვენ უფალო, შეგვიწყალენ ჩვენ რამეთ ყოვლისავე სიტყვის მიცემისაგან უღონო ვართ. გარდა ამას ვედრებასა შენ მეუფისა სახიერი საწოდილი ესე შევწირავთ. მიწყალენ ჩვენ უფალო, შეგვიწყალენ ჩვენ. პატიოსნისა წინასწარმეტყველისა შენისა ლოცვთა უფალო, ცაი ეკლესიად გამოაჩინე, რათა კაცნი ანგელოზთა თანავიხარებდე და მისითა ვედრებითა მშვიდობით ყავ. ქრისტე ღმერთო ცხოვრებია ჩემი და მშვიდობა გარდა მოულინე სოფელს ამას, რათა მშვიდობითა და კეთილმსახურებით ცხოვრობდეთ და გადიდებდეთ შენ მამასა და ძესა და ყოვლა წმინდასა სულსაც და მარადის და უკუნით იგულისამდიან. ღვთისმშობელო ქალწულო, შენ ხარ ვენახი ჭეშმარიტი, რომელმან გამოიღეტევანი ცხოვრებისა. შენ გევედრები მიმადლებულო, მოციქულთა თანა მეოხვი ყავ ცხოვრებისათვის სულთა ჩვენთას. აცხოვნე უფალო, ერი შენი და აკურთხე სამკვიდრებელი შენი. ძლევა ჯვარითა ბარბაროსთაზე და ღვთივ დაცულსაერსა ჩვენსა მოანიჭე და საფარველს საქვეშებისა დაიცა, რათა ვიტყოდეთ უფალო დიდებაში. კანონად სარწმუნოებისა და ხატად სიმშვიდისა და მოძღვრად მარხვისა ყო შენ ქრისტემან სამწყსოისა შენისათვის ჭეშმარიტებით. ამისათვის მოიგე სიმდაბლითა სიმაღლე და სიგლახაკითა სიმდიდრე, წმინდა ოდიდო მღვდელ მთავარო ნიკოლოზ, განმანათლებელო სერბეთისაო, ევედრე ქრისტეს აღმერთსა შეწყალება სულთა ჩვენთათვის. ამინ. აცხოვნე უფალო და შეიწყალე ყოველი ადამიანი, რომელთანაც კი რაიმე ურთიერთობა მქონია, ცოცხალიც და მიცვალებულიც, ბოროტიც და კეთილიც, ღირსიც და არაღირსიც, მორწმუნეც და ურწმუნეც, ნათესავიც და გადამთიელიც. რამე თუ შენ ხარ მსაჯული მართალი, რომელი დაждდეს საყდარსა შენსა ზედა და მაშინ წარდგეთ მეცა და ისიც წინაშე შენსა, გლახაკნი, ქედდადრეკილი, შიშველი, არას მქონენი და წყალობისა შენისა მომლოდინენი. ამინ. ჩემი ლოცვა.